საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას, მე მაკა ცინცაძე ვარ, ჩვენი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ რადიო პირველი არხის მეშვეობით FM 104.4-ზე. თბილისის მერიის გაზრდილი ბიუჯეტი და პრიორიტეტები. საკრებულოში თბილისის ახალი მერის ახალი ბიუჯეტის განხილვას იწყებენ. როგორ აპირებს თბილისის მერია წინა საარჩევნო დაანონსებული გეგმების შესრულებას და რამდენად შეესაბამება ბიუჯეტის პროექტი არსებულ გამოწვევებს. საკრებულოს უმცირესობის წარმომადგენელთა შენიშვნები და უმრავლესობის არგუმენტები რამდენიმე წამში. 2018 წლის თბილისის ბიუჯეტის პროექტი მერიამ საკრებულოში განსახილველად გადააგზავნა. წინა პროექტთან შედარებით, სადაც ფინანსურ დოკუმენტში შემოსულობების ნაწილი 805.210.100 ლარით იყო განსაზღვრული, ახალ პროექტში 861.609.000-მდე გაიზარდა. 2018 წლის ბიუჯეტში 5 მილიონით არის შემცირებული მერიის თანამშრომლების ხელფასებისთვის განსაზღვრული თანხა, ჯანმრთელობის დაცვისა და ასევე სოციალური პროგრამებისთვის 1,394,800 ლარამდეა გაზრდილი. საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაციისა და მოვლა შეკეთებისთვის ხარჯი 47.920.000-დან 58.893.700 ლარამდე გაიზარდა. 2 მილიონიდან 40.000-მდე არის შემცირებული ინოვაციებისა და ტექნოლოგიების განვითარებისთვის განსაზღვრული დაფინანსება. დაახლოებით 4 მილიონით გაიზარდა ტრანსპორტის, მათ შორის გზებისთვის გამოყოფილი დაფინანსება. თუმცა 39 მილიონი ლარიდან დაახლოებით 2 მილიონით არის შემცირებული ოჯახებისა და ბავშვების სოციალური დაცვა. დღეს თბილისის ბიუჯეტზე ვისაუბრებთ, ჩვენი სტუმრები არიან. თბილისის საკრებულოს წევრები უმრავლესობიდან ვატო, შაქარიშვილი და ირაკლი ზარქუა და უმცირესობის წარმომადგენლები ევროპული საქართველოს მოძრაობა თავისუფლებისთვის წევრი გოკა გაბაშვილი და ნაციონალური მოძრაობიდან ირაკლი ნადირაძე. გადაცემის ბოლოს პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე. სტუდიაში სტუმრებს ასევე შეკითხვებს დაუსვამენ მოამბი ჟურნალისტი ანა ბროლაძე და პირველი არხის ანალიტიკოსი და ეკონომისტი ლევან კალანდაძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ბატონო გოკა და ირაკლი, პირველი შეკითხვამი და დაგისვათ თქვენ. ბიუჯეტი იზრდება, ადმინისტრაციული ხარჯი მცირდება, თუმცა თქვენ გაქვთ პრეტენზიები, გაქვთ შენიშვნები და გარკვეულწილად რეკომენდაციებიც კი. მაინტერესებს რა არის თქვენი უკმაყოფილების მიზეზი, რა არ მოგწონთ? ეს არის ერთგვარი პოზიცია, რომ ხართ ოპოზიციონერები და შესაბამისად მუდმივად უნდა გამოთქვათ უკმაყოფილება, თუ გაქვთ კონკრეტული შენიშვნები და კონკრეტული პრეტენზიები? გოკა, ისმენთ. როგორც გქონებათ? არანაირი თვითმიზანი უკმაყოფილების გამოთქმა არ არის, რა თქმა უნდა, ოპოზიციის ფუნქცია არის კრიტიკული შეხედვა ყველაფრისა, რაც ხელისუფლება აკეთებს, ეს მისი პირდაპირი მოვალეობაა. ამისთვის არსებობს ოპოზიცია, მაგრამ თვითმიზანი არ არის კრიტიკა, თუ რაღაც კარგი კეთდება და კარგი გაკეთება, არანაირად არ მოგვერიდება, ამის აღნიშვნა, რომ ესა და ეს რაღაცა კარგია. მთლიანად ბიუჯეტი, რომელიც ახლა იქნა წარმოდგენილი, არ შეცვლილა იმ მნიშვნელოვანი პრინციპების მიხედვით, რასაც ჩვენ თვლით ძალიან მნიშვნელოვანია. მარტო არ არის ცალკე აღებული ქალაქის ბიუჯეტი, არსებობს ქვეყნის ბიუჯეტი, რომელიც 2018 წელსაც არ გულისხმობს პენსიების დასს. ეს ხდება მაშინ, როცა ლარი უფასურდება, ეს ხდება მაშინ, როცა ყველაფერზე, რაც ძირითადი პროდუქტებია, რასაც მოიხმარენ ადამიანები, ფასები იზრდება, საკვები პროდუქტები, მედიკამენტები და არის ყველაზე დაუცველი ფენები, მაგალითად პენსიონერები. ეს ბიუჯეტში უნდა ასახულიყო? არის ყველაზე დაუცველი ფენები, მაგალითად პენსიონერები. ჩვენ თვლით, რომ უმნიშვნელოვანესია და ძალიან მნიშვნელოვანია სხვა ბევრი ხარჯის, ბიუროკრატიული ხარჯის, ბიუროკრატიული ფუფუნების, არასწორად დაგეგმილი პროექტების, კორუფციული პროექტების, ნეპოტური ინტერესების და ბევრი სხვა რაღაცის შემცირების ხარჯზე გამოთავისუფლდეს თანხა და გაკეთდეს საპენსიო დანამატი ყველა თბილისელი პენსიონერისთვის. ეს არის შესაძლებელი. ჩვენ მოგვისმენია არგუმენტები, რომ თითქოს ქალაქს არ ეხება ეს პრობლემა, ეხება კანონით ქალაქს შეუძლია გააკეთოს საპენსიო დანამატი და ამდენი სხვადასხვა სახის ტყვილი ხარჯის გაწევას მე არაფერთ არ მომფიქროს, ყველა ხარჯი ტყვილია. ძალიან ბევრი ხარჯი არის სწორედ ჩამოყალიბებული და ძალიან ბევრი საქმე, რაც ჩანს ბიუჯეტიდან არის სწორედ ჩამოყალიბებული, მაგრამ დიდი ნაწილი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 5 მილიონით ბიუროკრატიული ხარჯის მოკლება ვითომ შრომის ანაზღაურების, ხო? ეს არათუ არასაკმარისია, ანუ არის ზღვაში წვეთი. სინამდვილეში, აი მე ჩვეულებრივი მაგალითი მინდა გითხრათ. აი ხლა არის გამოცხადებული კონკურსი, სადაც
ქალაქის მერიას აყავს მრჩევლები 5,600 ლარიანი ხელფასით, 5,200 ლარიანი ხელფასით, 3,600 ლარიანი ხელფასით. იმ ფუნქციების შესასრულებლად რა ფუნქციებისთვის მერიის სამსახურები უკვე არსებობს. ეს სამსახურები არსებობს, იქ მუშაობენ ადამიანები, ისინი თავის ფუნქციას თითქოს დაასრულებენ და ამ დროს ჩვენ აყავს მათი პარალელური, ასე ვთქვათ, სტრუქტურას ვქმნით ფაქტიურად და უხდით ძალიან მაღალ ხელფასებს. ამ თანხით შეიძლება ბევრი სხვადასხვა საქმის გაკეთება. ამ თანხით შეიძლება სატრანსპორტო რეფორმის დაწყება და დაგეგმარება, ხმალაძეს რომელიც ჩაგორდება გადაცემის პროცესში. ამ თანხით შეიძლება ბაღების რეფორმის განხორციელება და როცა არის 6-დან 8,000-მდე ბავშვი მომლოდინია და საბავშვო ბაღში ვერ ეწყობა, ამ რეფორმის განხორციელება, ამ თანხით შეიძლება თუნდაც აი უფასო სასადილოების საკითხი იყო დღეს. იქაც არის თბილისის გამგეობის მიერვე მოწოდებული ინფორმაციით 7-8,000 კაციანი რიგი მომლოდინეების. ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი საჭმელს ვერ ჭამენ, იმიტომ რომ ამის თანხა არ აქვს და უფასო სასადილოების მომლოდინეები არიან. აი ამ თანხებით, რომლითაც ჩვენ აყავს მაგალითად მერიის კონსულტანტი დიპლომატიური ურთიერთობების საკითხებში. გასაგებია ირაკლი. მერი თვითონ თავად წარმოადგენს თბილისის მერიას სხვა ქალაქებთან ურთიერთობაში, მაგრამ არანაირი დიპლომატიური ურთიერთობების კონსულტანტი, რომელიც 3,600 ლარს მიიღებს, არ არის საჭირო. გასაგებია ბატონო გოკა. ირაკლი, სახედავ პრობლემებს. დაუმთავრებელი პიარი ხო არ არის, არა მერიის საქმე. 60 ადამიანი ქალაქის მუნიციპალიტეტში, გამგეობებში, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, რომლებიც პიარზე მუშაობენ, საჭირო არ არის. 5,600 ლარიანი ის, რომელიც მე მგონი მერზე მაღალი ხელფასი აქვს საზოგადოებრივი ურთიერთობების პიარის მრჩეველს მერიაში. ანუ ეს არის გაბერილი ბიუროკრატიული ხარჯები. ამ ხარჯებით შეიძლება კიდე დავასრულებ საბოლოო პოზიციას, იმიტომ რომ ჩვენ ეს პოზიცია მივწერეთ ბატონ კახის. ეს არის საპენსიო დანამატის გაკეთება, ეს არის ბაღების რეფორმა, ეს არის ქონების გადასახადის დაწევა 10%-ით, რაც ბიზნესს წაახალისებს. არა რაღაცა გაუგებარი 2 მილიონი ლარის ჩადება ეკონომიკური განვითარების სააგენტოსთვის, რომელიც კაცმარიც რასაკეთებს. არამედ გადასახადის დაწევა, რომ ბიზნესი გამოცოცხლდეს და სამუშაო გასაგებია 45 წუთი გვაქვს ძალიან ხოთ კი ბატონო. პრინციპული მიდგომა შეცვლილი არ არის. რაღაც ხარჯები არ პრობლემებს გასაგებია ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები ჩემს კოლეგებს და მაყურებელს, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ციფრები, რომელიც თქვენ წაიკითხეთ, უბრალოდ 100 სხვადასხვაობა რო არ იყოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ციფრია და მაყურებელი ციფრებით რო არ დავღალოთ, ჩვენ ვედრებით იმ ციფრებს, რომელიც ბატონ კახი კალაძეს დახვდა თბილისის მერად მოსვლის დროს. ანუ 826 მილიონიანი ბიუჯეტი იყო და ყველა პარამეტრი, რომელსაც ჩვენ დავასახელებთ და ყველა ციფრზე პასუხისმგებელი ვარ და ნებისმიერმა ორგანიზაციამ იქნება ეს ფაქტ-ჩეკი თუ სხვა, თითოეული ციფრი გადაამოწმოს. როდესაც დაზევსაუბრობთ, აი მე ძალიან მარტივი მაგალითი მინდა გითხრათ, ალბათ ყველა თანხმდებით იმაზე, რომ ამ ქვეყანაში ფასების ზრდა დიდწილად მიბმულია დოლართან დაკავშირებით. ხო, ანუ დოლარი იზრდება, ფასები იზრდება საწვავზე, მედიკამენტებზე, პროდუქტებზე, ყველაფერზე. ამიტომ ჩვენ თუ ვნახავთ და შევადარებთ, რა დახვდა დავით ნარმანიას ბიუჯეტი, იგივე დავით ნარმანიას ეს იყო 785 მილიონ ლარიანი ბიუჯეტი, რაც დოლარებში დაახლოებით 452 მილიონი ლარი იყო და ეხლა კახი კალაძემ 826 მილიონთან შედარებით დაახლოებით 35 მილიონი გაზარდა, მაგრამ ეს არის დაახლოებით 320 მილიონ დოლარიანი ბიუჯეტი. ანუ დოლარში თუ გამოვხატავთ ამ ყველაფერს და კიდევ ერთხელ ხას უსახ სამწუხარო თუ არ ვიცი ეს მესამე მოცემულობა დოლარზეა მიბმული ყველაფერი და 130 მილიონ დოლარიანი კლებაა დღეს თბილისის ბიუჯეტში, ვიდრე იგივე დავით ნარმანიას დახვდა. რაც შეეხება ასევე აუცილებლად მინდა ვთქვა, როდესაც ბრძანეთ რომ 5 მილიონით შემცირდა შრომის ანაზღაურება, ამაში ვერ დავეთანხმები იმ ადამიანებს, ვინც თქვენ ეს ციფრები მოგაწოდათ, გამომდინარე იქიდან რომ აქ არის ძალიან მარტივი ტყუილის თქმა და თვალებში ნაცრის შეყრა ჩვენი თბილისელებისთვის, ისევე როგორც კახი კალაძე გამოვიდა და უხელფასო 19 კომისია გააუქმა და დიდი ზარზე იმით აცნო საზოგადოებას, ისე რომ არც ერთი თეთრი არ იხარჯებოდა ამ კომისიაზე და ამ დროს სტატგარეშე მოსამსახურებზე არის ბატონო ირაკლი გაწერილი. ბიუჯეტის პროექტში არის გაწერილი. არც ერთი ეს კომისია არ ფინანსდებოდა, ეს იყო დროებითი კომისია, მათ შორის აი გამარჯვებულის, გამოვლენის კონკურსი, დროებითი სამუშაო ჯგუფი, არც ერთი ეს კომისია პასუხსვაგებ, არც ერთ ეს არ იღებდა. და შესაბამისად ეს იყო თბილისელებისთვის თვალებში ნაცრის შეყრა. 5 მილიონი შემცირებულია ძირითადად მხოლოდ იმიტომ რომ უსაფრთხოების სამსახური, სადაც მოძალადე სამსახურის უფროსი დაგვინიშნეს და კაცი მოძული ადამიანი, ძირითადად ეს 600 თანამშრომელი იღებდა ხელფასს და ეხლა გადავიდა შტატგარეშე მოსამსახურეებში და რას ხედავთ ამ უხში, ანუ ბუღალტრული მოხელია საქონელი და მომსახურება ჰქვია, საიდანაც ფინანსდებიან შტატგარეშე მოსამსახურეები, საიდანაც ფინანსდება საწვავის ხარჯი, მივლინების ხარჯი, წარმომადგენლობის ხარჯი, ანუ რესტორნების ხარჯი და ასე შემდეგ. და აი ეს 5 მილიონით არ არის შემცირებული. ეს მუხლი არის გაზრდილი 14 მილიონ
ლარზე მეტით, ამ დაახლოებით 15 მილიონი ლარით. ამ დადგარაში მოსამსახურები, რომელზეც ახლა იყო საუბარი, ფინანსები ამოხლიდან და მე ხელფასები მინდა წაგიკითხოთ, არა რას დაუნიშნავენ, არამედ რას იღებენ. 8000 ლარი მაგალითად თოლორდავა ზურაბის სერვისების სააგენტო, ტურავა პაატა 6720, რაჟამაშვილი სოფია 6400, გოდოკია თამარი 4340, ყანდიაშვილი ნონა 4200, გადმოგცემთ ამ ციფრებს, ეს არის დაახლოებით მილიონ ლარზე მეტი იხარჯება ყოველთვიურად და აი ამ ადამიანების ხელფასები არ შემცირებულა არც ერთი თეთრი და უფრო მეტი 15 მილიონ ლარზე მეტი დიდი ბოდიშით დავამთავრე თუ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც შემოვიდა ბიუჯეტის პროექტი, რომელსაც თვითონ კალაძე არ აღიარებდა ნარმანიას მიერ წარმოქმნილ ბიუჯეტს და ამიტომ ძალიან არასწორია, როდესაც ამ ბიუჯეტს ეძებდით, ქონდა კონკრეტული მოსაზრებები, რომ აი თუნდაც ამ შობის ანაზღაურებიდან აუცილებლად დაგიბრუნდებით, კიდევ გექნება საშუალება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ადმინისტრაციული ხარჯი არის შემცირებული 5 მილიონით, როგორც ეს პროექტში არის გაწერილი, თუ 15 თუ 14 მილიონით არის გაზრდილი. გისმენთ? მადლობა ამ კითხვისთვის, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს, სტუმრებს, ექსპერტებს. კიდევ ერთხელ აქ ეხა რასაც ვისმენთ, ეს არის კიდევ მცდელობა, რომ საზოგადოება შეახსენონ თავი ოპოზიციამ, რომ აი ჩვენ აქ ვართ და რაღაც თემებზე საუბრობთ. პირველი, ბატონო გოკა, ბიუჯეტი, როგორც სახელმწიფო ბიუჯეტი, ისე თბილისის ბიუჯეტი არის სოციალური. მოგიგინეთ თბილისის ცხოვრება, რომ ოპოზიცია არ არსებობს. არა, არსებობს, მაგრამ ობიექტურ არგუმენტებზე უნდა დამყარებული და არა ასე, როგორც თქვენ კიდე წარმოაჩენთ. ნუ მიშლით ხელს. ეხლა თუ მომცემ დროს გელაპარაკებ. ბიუჯეტი რო იცოდეთ, სახელმწიფო ბიუჯეტის და ეს მე ვარ ეკონომისტი, აგერ არ ეკონომისტი, არ არის ეს განპირობებული კარგი იმით, რომ სოციალურია, როგორც სახელმწიფო ბიუჯეტი 3 მილიარდზე მეტი იხარჯება. ის მთავარი ბიუჯეტი და ასევე ჩვენი ბიუჯეტი, თბილისის ბიუჯეტი არის სოციალური. ეს ნიშნავს, რომ იქ მთავარი აქტორი არის სოციალური პროგრამები. ეს რო იცოდეთ. ეხლა რაც შეეხება აქ იყო საუბარი და რა მცდელობა რომ ისევ საზოგადოებას შეცდომაში შეეყო. 126 მილიონი იყო საქონელი და სხვა მომსახურება, ეს იყო 2017 წლის და ასე ვთქვათ დამტკიცებული ბიუჯეტი, ხოლო ეხლა არის შემოტანილი 136 მილიონი. ანუ 10 მილიონია სხვაობა. რა არის ეს 10 მილიონი? ამაზე კიდევ ერთხელ მეტყოლებს, რომ ადამიანები ოპოზიცია არ არის ჩახვედრული სიღრმეში და არ იციან რაზე საუბრობენ. ეს არის კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის ამ 10 მილიონიდან 5 მილიონი ეს არის ამოღებული გამგეობების მიერ, რომელიც ფინანსდებოდა გამგეობის მიერ 5 მილიონი გზების რეაბილიტაცია. ეს ამოიღო მთავრობამ და თქვა, რომ დიახ ჩვენ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ეკონომიები ვნახავთ, ეს ერთი, არა, ეს 300.000-მდე. ნუ მიშლით ხელს, ელემენტარულია და გადაამოწმეთ. თუ არ და მობრძანდი ჩემთან და არის 300.000-მდე, რაც არის ეს დარჩათ 300.000-ის ზემოთ, ანუ 5 მილიონი წამოიღო. მეორე მიმართულება ეს არის 1.5 მილიონი დაემატა საქონელსა და მომსახურებას, რატომ? იმიტომ რომ გზების განათება სჭირდება, იმიტომ რომ დიდდება ქალაქი, დიდდება ქუჩები, იგება ახალი გზები და შესაბამისად განათება სჭირდება. 2 მილიონი ეს არის ჩვენი სასტრაფო სამედიცინო რომელიც დედაქალაქში დადის მისი აღჭურვილობა და საწვავის ხარჯი რომელიც გაძვირდა და ეს არის კიდე 2 მილიონი რომელიც ჭირდება ახალი გზების ადმინისტრაციული ხარჯი არის შემცირებული თუ გაზრდილი ეს დამატებითი შტატები საიდან მოდის საიდან დააფინანსება არ არის ამიტომ გეუბნებით არასწორი ინფორმაცია გაქვთ ეს არის საქონელისა და მომსახურების 10 მილიონის ზრდა რაც ჩამოგითვალეთ აი რა სახელები გვარებით ჩამოთვალეთ ეხლა რაც შეეხება რაც შეეხება შრომითი ანაზღაურება კიდევ ერთხელ გიდასტურებ 2016 წელს შრომით ანაზღაურებაში მერიას და ადმინისტრაციას ჰქონდა 95 მილიონი 2017 წელს ანუ მიმდინარე წელს ჰქონდა 88 მილიონი ხოლო 2018 წლის პროექტი არის შემცირებული 82 მილიონამდე ეს ერთი რაც არის შემოსული რაც შეეხება მეორე თემას დიახ კახიკალაძემ დაადასტურა რომ მიდის რეორგანიზაცია დედაქალაქის მერიაში რაც გულისხმობს ოპტიმიზაციას და სტრუქტურების ჩამოყალიბებას, რომელიც და ისეთი სერვისების ჩამოყალიბებას, რომელიც უნდა პასუხობდეს დედაქალაქის მოსახლეობის მოთხოვნებს. ამას დასჭირდება კიდევ უფრო შემცირება, შევამცირებდა ჩვენ ამის პრობლემა არ გვაქვს და არც კომპლექსი, თუ დასჭირდება დამატება, ამასაც დავამატებთ. უბრალოდ საზოგადოებას სიმართლე უნდა უთხრათ და არა ისე როგორც ახლა ესენი წარმოადგენენ. ეხლა რაც შეეხება მე არა მე სახელები და გვარები, არის გვარები ემატება. მე მგონი თქვენ სიმართლეს ხო 10 შტატები რომელიც ხო თქვი წეგან არა რომელიც მე საქონელი და მოსახლეობა თანამდებობები რომელიც მე წაგიტონირა დამაც ერთი წამის შეკითხვას დაგუსვა კონსულტანტი დიპლომატიური ურთიერთობების 3600 ლარი ეხლა რაც შეეხება ამ გამოცხადებულ ეკონომიკური ურთიერთობების კოორდინატორი 3600 ლარი გასაგებია იგივე მაგათი შესყიდვების მშეველი როცა შესყიდვების სამსახური არსებობს მერიაში ადმინისტრაციული ხარჯი
იზრდება თუ მცირდება ადმინისტრაციული ხარჯი და რა ხდება, რა შეიცვლება ბიუჯეტში, რა გახდება მოქალაქეებისთვის ხელშესახები. რა შედეგი იქნება და როდის? საგამოშვიდობის მაკა მივესალმები ტელემაყურებელს. კიდევ ერთხელ გამარჯობა კოლეგებს. მე დავიწყებდი იქიდან, როგორც ახალგაზრდა პოლიტიკოსი, ახალი თაობის პოლიტიკოსი, ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში იაფასიანი პოლიტიკური პოპულიზმის ბაზარი აღარ არსებობდეს საქართველოში. ეს მოხდება, ამას გავაკეთებთ განხორციელებული პროექტებით, სიღარიბის დაძლევით. ამას გავაკეთებთ კონკრეტული არგუმენტებით და კონკრეტული ციფრებით. პირველ რიგში იაფასიანი საუბრის შეწყვეტა თუ გინდათ, ეხლავე შეგელოთ ეს ტირადა შეგეწყვეტათ, იმიტომ რომ ბატონო მამაზე იაფასიანი არაფერ მომისმენია, თქვენ გეკითხებით. 2006 წელს რატო აძლევთ? დამატებით თანამდებობაზე ადამიანს თქვა და თქვენ მეუბნებით, რომ ეგ იაფასიანი ლაპარაკიაო. ძალიან ძვირფასიანი ხელფასი. არა იაფასიანი. აბა როგორ შეიძლება? შეურაცხყოფი დაწყება მივცეთ საშუალება რომ გიპასუხოთ. უპატივცემულობა გაგზნობინეთ თუ რა, როგორ შეიძლება ესე ლაპარაკი? აქ ყველა მოსული ვარ ჩვენი აზრის დასაფიქსირებლად, საზოგადოებრივ. ბატონო გოკა, გასაგებია. ბატონო გისმენთ. თბილისის მოსახლეობა მომეცით რომ უპასუხო წამყვანის შეკითხვას, შეკითხვა მდგომარეობა და შემდეგში რა იცვლება, რა არის ახლა და როგორ აისახება ეს მოქალაქეებზე, ხო? პირველ რიგში რა არის, როგორ უნდა შევაფასოთ თუნდაც 4 წლის შემდეგ ჩვენ დედაქალაქის ახალი მმართველობის ესე ვთქვათ 4 წლიანი პერიოდი, ხო? რა არის შეფასების კრიტერიუმები? ეს არის ნაბიჯები გადადგმული პრობლემების მოგვარებისკენ, მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილებები. ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს შემდგომში ჭირდება აღსრულება, აღსრულებას ჭირდება შესაბამისი ფინანსური რესურსები და რა თქმა უნდა მოძიებული ფინანსური რესურსების ოპტიმალური და სწორი ხარჯვა და განკარგვა. პირველი რა გაკეთდა, ხო, ჩვენ რომ მოუყვეთ და საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია კიდევ ერთხელ, პირველი რაც ჩვენმა გუნდმა გააკეთა დედაქალაქის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, ეს იყო რომ მოხდა შეთანხმება ფინანსთა სამინისტროსთან და თბილისის ბიუჯეტი არის პროფიციტული, თბილისის ბიუჯეტი გაიზარდა 60 მილიონი ლარით, ზრდის უდიდესი ნაწილი წავა კაპიტალურ დანახარჯებში, ანუ ინფრასტრუქტურულ ხარჯებში, როგორიც არის საგზავნო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ჩვენ ვერასოდეს ვერ დავძლევთ, ვერასოდეს ვერ მოვერევით იმ პრობლემებს, რაც დღეს საზოგადოებას აწუხებს, თუ არ როგორიც არის მაგალითად ტრაფიკი, სატრანსპორტო კოლაფსი, თუ არ განმავითარებთ საზოგადოებრივ ტრანსპორტს, თუ არ ჩავდებთ და არ ჩავდებთ თანხებს და გავაუმჯობესებთ საზოგადოებრივ ტრანსპორტის ხელმისაწვდომობას და ხარისხს. ჩვენ პირველ რიგში გავზარდეთ ამ მიმართულებით ხარჯები, შესაბამისად 2018 წელს ინფრასტრუქტურის მიმართულებით მთლიანად როგორ ამას შედის საგზაო სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა 300 მილიონზე მეტი დაიხარჯება, შესაბამისად საგრძნობლად გაუმჯობესდება ქალაქში ინფრასტრუქტურული მდგომარეობა. ეს რას ნიშნავს? ეს ქმნის დამატებით სამუშაო ადგილებს, ეს ნიშნავს ამოძრავებულ ბიზნესს და ეს ნიშნავს ძალიან მკვეთრ კაფეო ნაბიჯებს გადადგმულს იმ ძირითადი პრობლემების მოგვარებისკენ, რაც დღეს თბილისის მოსახლეობას აწუხებს. ეს არის სწორედ ის შეფასების კრიტერიუმები, რის საფუძველზეც მოსახლეობა და ჩვენ ყველანი ერთად შევაფასებთ დედაქალაქის მმართველობის, ესე ვთქვათ, 4 წლიან პერიოდს. ეს აინტერესებს საზოგადოებას და არა ის მაპატიეთ კიდევ ერთხელ განმეორდები ის იაფასიანი პოპულიზმი, პოლიტიკური პოპულიზმი, რომელსაც სამწუხაროდ დღესაც გააჩნია ჩვენი სოციალური ფონიდან გამომდინარე ხელსაყრელი ნიადაგი თქვენთვის, მაგრამ ჩვენი პოლიტიკური გუნდი ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ამ პოლიტიკურ პოპულიზმის ბაზარი, სადაც ეს გაიყიდება, აღარ ქონდეს. ეს დასრულდება. შეფასების გაკეთების საშუალებას უკაცრავად ანაბროლაძე მინდა რომ ჩაერთოს საუბარში, რადგან დაახლოებით 9 წუთი გვაქვს დარჩენილი. ან შეკითხვა აქვს, გისმენთ? მოგესალმებით ყველას. მე უმრავლესობასთან მექნება შეკითხვა ამ შემთხვევაში. ბიუჯეტზე საუბრობდით გამოწვევებზე, რომელიც დედაქალაქის მაცხოვრებელთა წინაშე არსებობს და ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა, რაც ჩამოთვალეთ იგივე ტრანსპორტთან ერთად, არის ავარიული სახლები. მე მაინტერესებს მაშინ, როდესაც არ არსებობს მონაცემთა ერთიანი ბაზაც კი, რამდენ ადამიანს და რამდენ ოჯახს აწუხებს ეს პრობლემა. წინა საარჩევნო პერიოდში ხშირად კეთდებოდა დაპირებები ამ მიმართულებით. როგორ წარმოგიდგენიათ ავარიული სახლების მოგვარების საკითხი? მე დაგეთანხმებით, რომ სამწუხაროდ დღეის მდგომარეობით მართლაც არ არსებობს ერთიანი ბაზა, სადაც იქნება აღრიცხული
შესაბამისი ავარიული შენობები. პირველ რიგში რაც უნდა გაკეთდეს, გადაიდგება ნაბიჯები, დაიწყება ინვენტარიზაცია აღწერა და შეიქმნება ერთიანი ბაზა, შემდეგ ჩამოყალიბდება შეფასების კრიტერიუმები, რითიც უნდა მოვახდინოთ საერთო მდგომარეობის შეფასება და განსაზღვროთ პრიორიტეტები, თუ როგორ ეტაპობრივად როგორ უნდა მოხდეს მათი ჩანაცვლება და იმ ადამიანების უსაფრთხოების დაცვა, ვინც დღეს ამ შენობებში ცხოვრობს. ამ მიმართულებით გადაიდგა ძალიან ბევრი მკვეთრი ნაბიჯი, როგორიც არის მაგალითად უდიაშვილის მოედანზე ძირითადი სამუშაოები დასრულებულია, რაც საინჟინრო საკომუნიკაციო სამუშაოებს გულისხმობს. ამავდროულად მიმდინარე გარკვეულწილად იმ პროექტებს მიღმა, რომელიც დაანონსებულია, რომელიც დევს ბიუჯეტში, ასევე კიდევ რამდენიმე ქუჩის რეაბილიტაციისთვის კონკრეტული პროგრამების და პროექტების გაწერა, იმისთვის რომ შემდეგ რეაბილიტაცია დაიწყოს, მაგრამ ამის მიღმა არის ძალიან ბევრი ავარიული სახლი დედაქალაქში. თქვენ საუბრობთ, რომ ბაზა უნდა შეიქმნას, რამე კონკრეტული მუშაობა ამ მიმართულებით დაწყებულია. საკითხი არის ძალიან კომპლექსური. ჩვენ ერთის მხრივ გვაქვს ადამიანების ინტერესები, მათი ჯანმრთელობის და უსაფრთხოების საკითხები, მაგალითად, სულ ახლახანს გაგარინის 10 ნომრიდან მოხდა მოსახლეობის გამოსახლება. მე მინდა ეთერით ვისარგებლო და ჩემს კოლეგას დავით უთმელიძეს, დედაქალაქის მერიას და გამგეობას გადაუხადა უდიდესი მადლობა, იმიტომ რომ იმ ღამის შემდეგ, როდესაც მოხდა შესაბამისი შენობიდან მოსახლეობის გამოსახლება, მეორე დღეს ფაქტობრივად ჩამოიშალა ეს корпуსი. ჩვენ გვაქვს ძალიან მკაფიო მიდგომები და ხედვები ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ დაწყებულია პროცესი აღწერა ინვენტარიზაციის იმისათვის, რომ შეიქმნას დედაქალაქის მასშტაბით მსგავსი შენობების ერთიანი ბაზა. კიდევ ერთხელ მოხდეს კრიტერიუმების ჩამოყალიბება ექსპერტების შესაბამის სფეროში გამოცდილი ადამიანების იმის მიხედვით, რომ მოხდეს მდგომარეობის შეფასება, რათა ეტაპობრივად მოხდეს მათი ჩანაცვლება ახალი, კომფორტული, უსაფრთხო საცხოვრებელი სახლი. გასაგებია, ლევან კალანდაძე, პირველი არხის ანალიტიკოსი და ეკონომისტი. მაკა, მეც ანას თემას გავაგრძელებ, გარკვეულწილად საბინაო კომუნალურ თემასთან დაკავშირებულია. იმიტომ რომ ერთ-ერთი საინტერესო, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი საინტერესო თემა, ერთ-ერთი საინტერესო საკითხი, რომელიც წინასაარჩევნო ჩვენ მოვისმინეთ, დღეს უკვე მართველი გუნდისაგან ეს უკავშირდება გარკვეულწილად ხრუშოვკების, ეგრეთ წოდებულ ხრუშოვკების თემას. ეს არის თემა, რომელთან დაკავშირებითაც პრაქტიკულად მერობის ყველა კანდიდატი საუბრობდა, თუმცა დაძრული თემა, წინწაწეული საკითხი ჯერ არ გვინახავს, ხო? გაჟღერდა ისიც, რომ თითქოს ინვესტორები გარკვეულწილად მზად არიან ამ თემაში მონაწილეობენ, თუმცა ინვესტორების მიერ გაკეთებულ განცხადებებში ამ თემის მასობრიობა არ შეინიშნებოდა. აქ იყო საუბარი მხოლოდ ერთ კონკრეტულ უბანზე, რამდენიმე корпуსზე და ასე. ეს არის ძალიან სერიოზული თემა, მაგრამ ამავდროულად ძალიან მასშტაბური და კაპიტალტევადი. ძალიან ბევრი ადამიანი ეხლა ზის ტელევიზორთან და უყურებს და სურს გარკვეული კონკრეტიკა ამ თემებთან დაკავშირებით. იმდენად მასშტაბურია თავისი ფინანსური მასშტაბების გათვალისწინებით ეს თემა, რომ უფრო სარწმუნო და უფრო დასაჯერებელი რომ გახდეს, უფრო მეტი აქტიურობა ერთის მხრივ საჭირო მერიისგან და რაც ყველაზე მთავარია, კომუნიკაცია ამ თვალსაზრისით არ სცილდება ზოგად განცხადებებს. მე მიჩნდება გარკვეულწილად დეფიციტი ამ თვალსაზრისით ინფორმაციისა და აქედან გამომდინარე სარწმუნოობა ამ თემაში ცოტა და ამავდროულად კიდევ ერთ თემასაც დავსვამდი, რომელიც ალბათ ოპოზიციას ეხება უფრო მეტად. მე მაინც მგონია, რომ ქვეყანაში საპარლამენტო პრაქტიკის განვითარების თვალსაზრისით და გულწრფელად გეტყვით, მოლოდინებიც სხვა მქონდა ამ საკრებულოსთან დაკავშირებით. აი მაგალითად ბატონმა დავით ბაქრაძემ ცენტრალურ ბიუჯეტთან დაკავშირებით თქვენმა ლიდერმა დაასახელა, რომ პარტია მზად არის ცენტრალური ბიუჯეტის ალტერნატიული კანონპროექტის შესთავაზოს. საკრებულოს დონეზე არ არის ამ პრაქტიკის დანერგვა დროული, რომ ოპოზიცია, მათ შორის ნაციონალურმა მოძრაობამ, ევროპულმა დემოკრატებმა, თუნდაც ერთობლივად, თუნდაც ცალ-ცალკე ალტერნატიული ბიუჯეტის პროექტის შესთავაზოს. მე მესმის, რომ ეს პრაქტიკა საქართველოში პრინციპში არ არსებობდა, მაგრამ უფრო საგნობრივი, უფრო ასე ვთქვათ, საფუძვლიანი და შედეგზე ორიენტირებული არ იქნება, როცა ოპოზიცია დადებს კონკრეტულ დოკუმენტს. თუ ამისი დრო ჯერ არ გასაგებია. პირველ რიგში ალბათ უპასუხებ ხრუშოვკი, ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების საკითხს, ეს გარკვეულწილად ესე ვთქვათ, შემხებლობაში ავარიული შენობების ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ხრუშოვკების
უდიდესი უმრავლესობა ავარიულია, იქ მცხოვრები ადამიანები ყოველდღიურად არიან სიცოცხლისთვის, ესე ვთქვათ, საფრთხის ქვეშ, სიცოცხლის დაჯამრთელობის. ამიტომ ჩვენ გამოსაჩენი გვაქვს ძალიან, ესე ვთქვათ, კარგი პრაქტიკა, კერძო და საჯარო თანამშრომლობის ამ მიმართულებით. თქვენ ახსენეთ ინვესტორები. 500 კორპუსია, ძალიან ბევრია. მაგალითად, ჩემს ოლქში, საბურთალოს მე-6 ოლქში, იოსებიძის ქუჩაზე უმრავლესობა შენობების არის ხრუშოვკები და არის ავარიული. მაგალითად, იოსებიძის 71 ნომერი მე მინდა ეთერით ვისარგებლო და ამ ადამიანებს მიმართო, რომელთან ყოველდღიური შეხება მაქვს, ისინი ფაქტიურად ყოველ ღამეს ათენებენ საფრთხის ქვეშ სიცოცხლისთვის შეუთავსებელ პირობებში სამწუხაროდ დღესაც უწევთ მათ ცხოვრება. მე ძალიან აქტიურად მუშაობ ვიკისრ მედიატორის ფუნქცია, ესე ვთქვათ, ყველა შესაბამის აქტორთან, ვინც კი შეიძლება იყოს შემხებლობაში ამ პროცესთან, ეს არიან ინვესტორები, ეს არის დედაქალაქის მერია, გამგეობა იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს პირველ რიგში ამ ადამიანების უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფა. შემდეგ, როგორ ვაკეთებთ ამას? ჩვენ გვინდა შევქმნათ ბიზნეს მოდელი ხრუშოვკების ჩანაცვლებასთან დაკავშირებით. ჩვენ არ ვაპირებთ მოვიგონოთ ახალი ველოსიპედი, იმიტომ რომ სოფლიოში არსებობს ამასთან დაკავშირებით ძალიან კარგი პრაქტიკა. მუშაობთ ინვესტორებთან, მუშაობთ კერძო სექტორთან იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდეს საჯარო კერძო პარტნიორობის. როდის უნდა ველოდოთ კონკრეტიკას? იმიტომ რომ მოსახლეობას აინტერესებს კონკრეტული ვადები, 3 თვე, 1 წელი, 6 თვე, როდის ეცოდინება კონკრეტიკა ხრუშოვკაში მაცხოვრებელ მოსახლეობას. ჩვენ მუშაობთ, ეს პროცესი არის ღია და გამჭვირვალე და ჩვენ საზოგადოებას როგორც კი იქნება ხელშესახები შედეგი მოლაპარაკებების მუშაობის პროცესი დაწყებულია დედაქალაქის ახალი მერის სამუშაო კაბინეტში შესვლის დღიდან და წინა პერიოდშიც, როდესაც ჩვენ საარჩევნო პროგრამაზე მუშაობდით, ჩვენ საარჩევნო პროგრამაში ჰქონდა გათვალისწინებული შესაბამისად, როდესაც პროგრამის შემუშავება და დაწერა მიდიოდა, ამაზე იყო ნაფიქრი, გზები იყო გათვლილი, გათვალისწინებული იყო სამუშაო პრაქტიკა და კიდევ ერთხელ კერძო საჯარო პარტნიორობით ჩვენ ამას აუცილებლად შევძლებთ. ბატონი ვატო ძალიან ახალი შემოსულია მართლა პოლიტიკაში, მაგრამ მიკვირს როგორ აითვისა ეს ენა, როცა ლაპარაკობ და პრინციპში არაფერს არ ამბობ, ხო? ეს სტილი ლაპარაკი და ლაპარაკი. ეხლა ახალი მერია, ძველი მერი იყო, ძველი საკრებულოს თავმჯდომარე იყო. ძალიან კარგად მახსოვს გაფორმებული მემორანდუმი 3 წელნახევრის წინ, ბატონ ლევან, თქვენს გემახსოვრებოდ, რახან ამ საკითხით დაინტერესდით, 3 წელნახევრის წინ ბატონი შიხიაშვილი საკრებულოს თავმჯდომარე გამოვიდა ქართული ოცნების გუნდთან ერთად და თქვა, რომ ეს არის მემორანდუმი, არის კონკრეტული ჩინური დიდი ინვესტიცია და ხრუშოვკების პრობლემა მერის ამ ვადაში მოგვარდება. რა თქმა უნდა, მაშინვე ვიცოდი, რომ ეს ტყუილია. რა თქმა უნდა, შეუძლებელია 500-ზე უფრო მეტი კორპუსი. არის 3000-მდე ავარიული შენობა, პლუს არის 500-მდე ხრუშოვკა თბილისში. შეუძლებელია, რომ აი ეს გამოვიდეს. მე გამოხვალ და იტყვით, რომ ცდებოდიო, აი ალო. აბა რას ვიზამ? და იტყვით, რომ აი ბოდის ვიხდი, რომ თქვენ მეტყვით მე, რომ რამე რეალური გეგმა გაქვთ. არა ეს ლაპარაკი და ლაპარაკი, რომელიც ლაპარაკად დარჩება, არამედ ხრუშოვკების რეაბილიტაციის გეგმა არის იმდენად კომპლექსური, იმდენად რთული. და იმდენად დეტალურად დასამუშავებელი, რომ ვიცი, რომ არა გაქვთ. ისევ როგორც არა გაქვთ არც ერთი გეგმა. არა გაქვთ სატრანსპორტო რეფორმის გეგმა. არა გაქვთ ამ ბიუჯეტში მე ვერ ხედავ ვერც სატრანსპორტო, არც ვერც ეკოლოგიურად გასაგებია ბატონო გოკა. ვერ ხედავ ვერც ახალ ავტობუსებს. ირაკლი და ბატონო ირაკლი შემდეგ თქვენ მოგეცემათ პასუხის გაცემის საშუალება. ვერც საპენსიო დანამატს ვერაფერს ვერ ხედავ. ორი წუთი დაგვრჩა დაახლოებით. ეთილი. აი რო კარგად დაინახოთ ბატონო. ლაპარაკი იმაზე ბატონო რომ მეტი. კიდევ ერთხელ გაწმუნებთ. არანაირი ინტერესი იმისა, რომ ჯიში ჩაგიდგეთ და გითხრათ, რომ შეთანხმება მივახაროთ მე და შეთანხმება მე და თქვენ და მივახაროთ. ეს შეთანხმება არ არის. თქვენ თუ იმ ხრუშოვკებში და იმ ავარიულ შენობებში მცხოვრებ ხალხს დაეხმარებით, ეს რა თქმა უნდა ჩემს ინტერესებშიც არის. თქვენ ძალიან გაგიხარებათ. გასაგებია. უკეთეს ქალაქში ვიცხოვრობთ, მაგრამ ხო, ეხლა როცა ხედავ, როცა მე თქვენ გაჩვენებ მოგცემთ ძალიან მოკლედ. ბატო უკაცრავად ირაკლი. როცა გაჩვენებთ კონკრეტულ პრობლემას, აბსოლუტურად ტყუილი და უაზრო ბიუროკრატიული ხარჯი, ამაზე შევთანხმდეთ, თქვენს დამეთანხმებით ეს უაზრო ხარჯი. კეთილი, არ ვერ დაგეთანხმებთ, იმიტომ რომ ყველა ხარჯი არის გაწერილი ზუსტად ისე, რომ მოერგოს დედაქალაქის ინტერესებს. რაც შეეხება ქალტომაკას, კონკრეტულად ის გეგმები, ის პროექტები, რაც არის გათვალისწინებული, კიდევ ერთხელ ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი არის ის კი არა, რომ სოციალური ხარჯები გვზარდოთ. ეს არ არის. ეს არის მოჯადოებული წრეზე სიარული და ამაში ალბათ რამე განსხვავებს. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ინფრასტრუქტურული პროექტი და ამას არ ნახული. ერთი წამ ბატონო, მაცადეთ რა, რომ ლაპარაკო ხო? მე არ გიშლი. მე შემოგთავაზებთ კონკრეტულად. კეთილი, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ.
337 მილიონ ლარამდე იხარჯება 2017-18 წლებში ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. რატომ? ეს იმიტომ რომ ჩვენ რამენაერად ამოვიდეთ იმ მოჯადოებული წრიდან, სადაც მხოლოდ სოციალური. ამით ჩვენი მთავარი ინტერესი არის შექმნათ ახალი სამუშაო ადგილი. ის რომელიც ბატონო ვატომ აქ ახსენა, გუდიაშვილის პროექტი, ასევე ორბელიანის პროექტი, მშრალი ხიდის პროექტი, ეს ყველა საბოლოო ჯამში 300-მდე ოჯახი არის ეგ. 300 ოჯახს ანუ ურემონტდება თავისი ქონება, ახალი შენობები, ის ჩვენი რომელიც არის მაიდენტიფიცირებელი, როგორც ძველი თბილისი, ძველი უბანი, ხდება ახალი განახლებული ერთ-ერთი ძალიან მაგარი უბანი კეთდება, სადაც ბუნებრივია გაცვლები არის ეკონომიკურიც და აქედან გამომდინარე ჩვენ აქცენტირებას ვაკეთებ რომ მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი მოხდეს, რომ მეტი სამუშაო ადგილი შექმნეს და მეტი ეკონომიკური. გარდა ამისა, პარალელურად ჩვენ ვცდილობთ რომ სოციალური პროგრამები კი არ შევამციროთ, არამედ შევინარჩუნოთ, გავაძლიეროთ ორ კომპონენტში. თქვენ იცით, ეს არის ღვიძლის ტრანსპლანტაციის პროგრამა და ეს არის ფარსელი ჯგრის სკრინინგის პროგრამა. ჩვენ მოწადინებული ვართ რომ მაქსიმალურად ეფექტიანი სამსახური შეიქმნას. გასაგებია ბატონო ირაკლი, დაახლოებით 1 წუთი დამრჩა და აუცილებლად მინდა რომ თქვენ კიდევ ერთი შეკითხვა დაგისვათ. ოპოზიციის წარმომადგენლებს სადაც წაიგეთ ამ დიდი დრო. რახან შეთანხმების დღე გვაქვს, ხო? მე გაძლევთ პირობას, რომ პირველი 5 ან 10 ხრუშოვკის რეაბილიტაციას გამოვალ და მოგიმოცავთ. თქვენ მომეცით პირობა, რომ აი ამ ბიუჯეტში 3,5 მილიონ ლარს გამოყოფთ და უბრალოდ ის სოციალური სასადილოების მომლოდინეთა ხალხი აღარ იქნება. რაც შეეხება ურბანულ ირაკლის კონკრეტიკა და 30 წავი. ეს წოდია სულ დარჩენილი, უკაცრავად. ბატონო ირაკლი, ბატონო ირაკლი, სანამ პასუხს გაცემთ, ერთი შეკითხვა მაქვს. თქვენ აი საკმაოდ ცხარე კამათი მესმის და ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე ასე ვფიქრობ და ვფიქრობ რომ არა მხოლოდ მე ვფიქრობ ასე, კლიმატი, რა კლიმატში გიწევთ მუშაობა. იმ პირობებში რა პირობებიც არის აქ ფაქტობრივად კონსენსუსს ვერ აღწევთ, ეს ფაქტია. სამომავლო თუ არსებობს რაიმე საკითხები, თუნდაც ბიუჯეტში, რომელიმე მიმართულება, რაზეც შეთანხმდებით თუ დარჩებით ასე კონფრონტაციის რეჟიმში? აუცილებლად გაგცემთ ბოლოში მაგითხვაზე პასუხს, უბრალოდ აი დავიწყებ. ბატონმა ირაკლიმ ძალიან რომ ეს არის სოციალური ბიუჯეტიო, ისევე როგორც ფედერალური ბიუჯეტიო, ლარი და 18-დან ლარი და 13-ზე რო ჩამოხვედით, ეს არის სოციალური ბიუჯეტი? 3 მილიონი ლარით რომ შეამცირეთ სოციალური ხარჯები, ეს არის სოციალური ბიუჯეტი? კომუნალური ხარჯების დაფინანსება რო კომუნალური სუბსიდირება რო შეამცირეთ და ჩვენ მოთხოვნაზე უარი რო თქვით რომ ყველას 150 ლარი მიეღო, ეს არის სოციალური ბიუჯეტი? წამლების 200 ლარიან ვაუჩერს რო ვითხოვდით დახმარებას და რო არ გაითვალისწინეთ, ეს არის სოციალური ბიუჯეტი? დასაქმებაზე და სოციალურ მიმართულებაზე ველაპარაკებით და ეკონომიკა და დასაქმება არის პრიორიტეტიო და ამ დროს ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობაზე მთელი ბიუჯეტის 0.14% გაქვთ ხოლოდ და ხოლოდ გათვალისწინებული და თუ ესე არ არის გითხარით. როდესაც ველაპარაკებით ინფრასტრუქტურაზე, საწობებზე, პარკინგებზე, თუ თქვენ მართლა ეს გინდოდათ, შემოვლითი რკინიგზის პროექტი უნდა გაგეხორციელებინათ. იმ ადგილზე, რკინიგზის გადატანის ადგილზე დაგეგოთ გზა, რომელიც 40%-ით გატვირთავდა საცობებისგან. მრავალსართულიანი პარკინგები, რომელიც ბიუჯეტიდან ამოიღეთ მუხლი, უნდა ჩაგედოთ და დაგეფინანსებინათ, ბატონო ჩემო. როდესაც თქვენ საუბრობთ ავარიულ კორპუსებზე, 9 მილიონი შეამცირეთ და დავით ნარმანიან მერი რო გახდა 41 მილიონი ლარი ქონდა სიმბოლურად გათვალისწინებული. გაანახევრეთ ეტაპობრივად და დღეს 18 მილიონი გაქვთ ხოლმე დარჩენილი და კიდევ 9 მილიონი მოაკლო. როდესაც აი მართლა ყველაფერს წარმოვიდგენდი, კახი კალაძე არის სპორტსმენი კაცია და სპორტის დაფინანსებას თუ შეამცირეთ 3 მილიონი აი მაგას ვერ უბრალოდ გასაგებია. ერთი წუთი რჩება მივცეთ საშუალება რომ გიპასუხოთ. ირაკლი ბატო გისმენთ. და 10 მილიონი ლარი ბატონო ირაკლი გასაგებია. ერთი წუთი. აი ეს პრობლემა და როდესაც გვეძახით რომ ორბელიანის მოედის დაფინანსება გაიზარდაო, მინდა შეგახსენოთ ამ შეიძლება არიცით 2017 პრემიერ-მინისტრმა გამოსცა განკარგულება რომ ტენდერის გარეშე ირაკლი ძალიან ცოტა დრო დარჩა გისმენთ და უნდა დავასრულოთ სოციალური მიმართულებით ირაკლი მე ეს ხმას ვერ გადავაჭარბებ უკაცრავად ნავტო მაკა საზოგადოებამ რო იცოდეს სოციალური მიმართულებით ჩვენ 10 მილიონით გვაქვს ზრდა და ეს არის კონკრეტულად მუხლები ჩაშლილი და ეხა რაც არის როგორც ეხა გვინკიცებდნენ რომ ესე იგი ბიუროკრატიული ხარჯები გაიზარდაო ისე და სინამდვილეში მე განახეთ 82 მილიონამდე შემცირებული 88 მილიონამდე აი ესეთი სიცრუეზეა აგებული პასუხის გაცემის საშუალება უკაცრავად ბაღების შენებლობას ბატონო ირაკლი თქვენ დროს ბაღებს ყიდდით ჩვენ დროს ვაშენებთ ეხლა 11 აი ეს რამდენი ბაღი დაიხურა კიერის ორ ნომერში
ევნილებისთვის ბაღების გადაცემა დაშაულია. რამდენი ბაღი ბატონებო, ერთად როცა საუბრობთ, მაყურებელი ვერაფერს ვერ გაიგებს. არ მიზოდა ამ შეხსენება, მაგრამ მაჩოვის სიტი პარკი ინტერიერი ჯარიმას, იმიტომ რომ არც ერთი თეთრ გიწირებია. ირაკლი კოეფიციენტებს ისევ გადაქცეული. ისევ 10 მილიონი არის. ამიტომაც სამართლიანად საზოგადოება მიგიჩინათ ის ადგილი, სადაც ვერ ცული თქვენ და ვერანაირ არჩევნების გაყალბები და გასაგებია, როგორც ჩანს შეთანხმებას ვერ აღწევთ. სალაპარაკო მე ბატონებო, ვერ ვიყვირებ თქვენს მას ვერ გადავეჭარბებთ. როგორც ჩანს შეთანხმებას ვერ აღწევთ. დრო სამწუხაროდ აღარ გვაქვს და ჩვენ რაც დავპირდით დედაქალაქის მოსახლეობას. ის პრიორიტეტები იყო ბიუჯეტში ასახულია და ჩვენ ამ ბიუჯეტს დავამტკიცებთ. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. ასე მეტი ქარხანა სხვა შორის. საინტერესო საუბრისთვის იმედი მაქვს რომ მაყურებელმა გაიგო თქვენი ხმა. ბატონო ირაკლი. ძალიან გთხოვთ. შეთანხმებას ფაქტი ამ სტუდიაში ყოველ შემთხვევაში ვერ აღწევთ. იმედი მაქვს საკრებულოში მოახერხებთ. გარკვეულ საკითხებზე მაინც შეთანხმებას. ძალიან მოკლედ ბატონო ირაკლი. ჩაბის დროს იყო 9 მილიონი, ჩვენ გავზარდეთ და 16 მილიონი ნახევარზე. გასაგებია, უნდა წავიდეთ ჩართვაზე. რესპონდენტი გველოდება ბატონო ირაკლი. არა სასადილოები გავზარდოთ, არამედ ჩვენ ეს ეკონომიკა გავზარდოთ, რომ ეს ხალხი ძალიან დიდი მადლობა. გადაცემის ბოლოს ამოსავლელი და ჩვენ ამას მივახცევთ დედაქალაქის უღრმესი მადლობა. გადაცემის ბოლოს უკვე თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო ირაკლი, ოპოზიცია აცხადებს, რომ 2018 წლის თბილისის ბიუჯეტი არ არის სოციალური ბიუჯეტი, ასე ვთქვათ. თქვენი პასუხი როგორია? ძალიან საინტერესო დეტალები მოვისმინე, მაკა ახლა არ ვიცი საიდან დავიწყო. ესე იგი თურმე ლაპარაკი ყოფილა ის, რომ ჩვენ 60 მილიონით გავზარდეთ 2018 წლის ბიუჯეტი, ლაპარაკია ის, რომ ამდენი საინვესტიციო პროექტი უნდა განხორციელდეს და ინფრასტრუქტურული პროექტი და ის არის საქმე, რა შემოთავაზებებიც ევროპულმა საქართველომ წარუდგინა საკრებულოში 2018 წლის ბიუჯეტის სახით. ეს იყო 180 მილიონიანი მხოლოდ სოციალური ხარჯები და არანაირი ლოგიკასთან დაახლოებული რაღაცა იდეა თუ საიდან უნდა მოსულიყო ეს 180 მილიონი ლარი არ გააჩნდა ამ ადამიანებს და უბრალოდ გაბრაზებულები არიან ახლა იმაზე, რომ მათი არც ერთი წინადადება გათვალისწინებული არ არის, ამას არ ქონდა არც ერთ მოთხოვნას არანაირი საფუძველი. ეხლა ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ, მე თუ შეიძლება ბატონ ირაკლისაცაც მინდა მიმართო უკვე მე რამდენად ვისმენ ესე არასწორ კონტექსტში ახსენებს კახაკალაძის მიერ საბჭოების და კომისიების გაუქმებას. ბატონო ირაკლი, საბჭოები და კომისიები გავაუქმეთ არა ხარჯების ოპტიმიზაციის მიზნით, არამედ ბიუროკრატიის შემცირების მიზნით და ეს ორი სხვადასხვა რამეა და თუ შეიძლება მომავალში, როდესაც ამ თემას დააკომენტარებთ, ეს დეტალი აუცილებლად მიიღეთ ხედველობაში. რაც შეეხება ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებას, თუ ვინმე მეტყვის სად უნახიათ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება სამ კვირაში და ერთ თვეში, რა თქმა უნდა, დავეთანხმები, ეს არის გრძელვადიანი პროცედურა. უზარმაზარი უწყება არის, 20,000-ზე მეტი ადამიანი არის დასაქმებული და კანონით გათვალისწინებული პროცედურები არის გაწერილი. უფრო კონკრეტულად რომ გვიპასუხოთ, ადმინისტრაციული ხარჯი შემცირდა თუ გაიზარდა რამდენიმე მილიონით? ძალიან დიდი ბოდიში რა. აი ხა მე გეტყვით, მაკა ნახეთ ამას ხსნი რა ზუსტად რა, რომ ადმინისტრაციული ხარჯი რო შემცირდეს, საჭიროა გარკვეული ზომების განხორციელება, ეს არის სტრუქტურული რეფორმა, რომელსაც აქვს გათვალისწინებული სამთვიანი ვადა კანონმდებლობით. სამი თვის თავზე ჩვენ მივიღებთ სრულიად ახალ სტრუქტურას, სადაც შემცირებული იქნება ბიუროკრატია კიდევ უფრო მეტად, შემცირებული იქნება ადმინისტრაციული ხარჯი და ოპტიმიზირებული იქნება ის ადმინისტრაციული რესურსი, ავტომანქანები იქნება თუ საწვავი იქნება, რომელსაც მივიღებთ ჩვენ სამი თვის თავზე. ეხლა მოვედით ბიუჯეტი გადავამუშავეთ წარადგინეთ საკრებულოში და არ ვიცი ახლა უკვე რაზე გაამახვილო ყურადღება და რაზე გადაიტანო ყურადღება ნაცვლად იმისა, რომ ვისაუბროთ ორბელიანის მოედნის რეაბილიტაციაზე, ვილაპარაკოთ გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაციაზე, ჩვენ დაგეგმილი გვაქვს 2018 წელს მეტროსადგურების რეაბილიტაცია, 11-მდე მეტროსადგურის რეაბილიტაცია უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ამაზე არავინ არ საუბრობს. ჩვენ 2017 წელსვე შეგვაქვს უკვე სატრანსპორტო კომპანიის კაპიტალში 20 მილიონ ლარზე მეტი იმისთვის, რომ მოხდეს ახალი მატარებლების შეძენა, არსებული ვაგონების მოდერნიზაცია, შემადგენლობების დამატება იმისთვის, რომ უფრო კომფორტულად მოვემსახუროთ საზოგადოებას, საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მაგრამ ეს მხოლოდ ლაპარაკია, რომ ვკითხოთ ევროპული საქართველოს წარმომადგენლებს და ის არის საქმე, რაც მათ წარმოადგენს. ბატონო ირაკლი, გაიზარდა ბიუჯეტი, რაც არის კარგი. რა ბიუჯეტია წარმოდგენილი რა ხარჯებში და საიდან უნდა დაფინანსებულიყო ეს თანხები? აი უბრალოდ მე მგონი სასაცილოა მეტი არაფერი. ბატონო ირაკლი, გაიზარდა ბიუჯეტი, რაც არის კარგი, ასე შევაფასოთ. თუმცა საინტერესო რის ხარჯზე მოხდა ეს ზრდა და ეს გაზრდილი ბიუჯეტი რა პრიორიტეტებზე არის გადანაწილებული?
ზრდა მოხდა საბიუჯეტო ტრანსფერის ხარჯზე, ფინანსთა სამინისტრომ დაუმატა თბილისის ბიუჯეტს 60 მილიონი ლარი, საიდანაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ყველაზე დიდი ნაწილი მოხმარდება 2018 წელს გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაციას, ორბელიანის მოედნის რეაბილიტაციას, მეტროსადგურების რეაბილიტაციას, 11-მდე მეტროსადგურის რეაბილიტაციას და 4 ახალი მოძრაობის შემადგენლობის მოდერნიზებას და 2 სულ ახალი მოძრაობის შემადგენლობის, ანუ მატარებლების სრული შემადგენლობის შემოყვანას. ანუ ჩვენს მეტროს სისტემაში ივლისის დამატებით კიდევ 4 შემადგენლობა, რომელიც გაზრდის მგზავრების გადაყვანის მაჩვენებელს და შეამცირებს სადგურებში მოლოდინის რეჟიმს. უფასო სასადილოებთან დაკავშირებითაც იყო საუბარი და ამაზეც მინდა გავაკეთონ, თანხებით манипуლირება ამ თემაზე არაფრით არ შეიძლება. ის იყო გამოცხადებული არის ტენდერი, სატენდერო პროცედურა არ დასრულებულა და კონკრეტულ მოთხოვნასთან დაკავშირებით მიმდინარეობს კომპანიებს შორის კონკურენცია და მოხდება იმ თანხებით მომსახურება უფასო სასადილოებით, რა თანხითაც გაიმარჯვებს კომპანია. არ ვიცი ახლა რა თანხა არის მათთვის მისაღები 2 ლარად რო გაიმარჯვოს კომპანიამ და არ იყოს კონკურენცია, ალბათ მაყოფილები იქნებიან ან 3 ლარად. მიმდინარეობს კონკურენცია და იმ მოთხოვნების ფარგლებში ხდება თანხების ნელ-ნელა ჩამოწევა კომპანიების მხრიდან და ეს აბსოლუტურად ნორმალური პროცესია, მარტო კი არა, ყველა მიმართულებით საერთოდ ამ პრინციპით ხდება ხარჯვა ბიუჯეტიდან თანხების. ბატონო ირაკლი, უახლოეს გეგმებთან დაკავშირებით მითხარით და დაგემშვიდობებით, როგორ რამდენიმე წუთი ამოიწურა. ბოდიში ვერ გავიგე? თქვენი უახლოესი გეგმები როგორია? თუნდაც ოპოზიციასთან მოახერხებთ თუ არა, შეძლებთ თუ არა გარკვეულ საკითხებში შეთანხმებას? ბატონო ირაკლი, გესმით ჩემი ხმა? არ მესმის, ძალიან ბევრი ადამიანის ხმა მესმის და თქვენი უახლოესი გეგმები როგორია და თუნდაც გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით შეძლებთ თუ არა, მოახერხებთ თუ არა ოპოზიციასთან შეთანხმების მიღწევას? თუნდაც თბილისის ბიუჯეტის ნაწილში. ჩვენთვის თავარი მიზანი, მაკა გეტყვით, ჩვენთვის თავარი მიზანი არის იმ დაპირებების და იმ პროგრამების შესრულება, რომელიც დაუპირდით მოსახლეობას და რომელსაც მოსახლეობამ ხარი დაუჭირა. ცხადია ახლა კახაკალაძემ წარადგინა თავის საარჩევნო პროგრამა და 2-3 თვის განმავლობაში აკეთებდა პრეზენტაციებს და მოსახლეობას ხვდებოდა, კონკრეტული დაპირებები გასცა და ხალხმა ამას დაუჭირა მხარი. რასაკვირველია, თუ ოპოზიცია გადმოერთვება იმ ტალღაზე, რა არის გასაკეთებელი ქალაქში და რა არის მოსახლეობისთვის პრიორიტეტი, რასაკვირველია, ჩვენ ყველასთან თანამშრომლობისთვის მზად ვართ. ჩვენ გვაქვს საკმაოდ ამბიციური 4-წლიანი პროგრამა, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამ პროგრამის ყველა ელემენტი განვახორციელოთ, დაწყებული ხრუშოკების პროგრამიდან იქნება თუ ნებისმიერი საინვესტიციო თუ ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ჩვენ განვაცხადეთ წინა საარჩევნო და თუ ამ ტალღაზე იქნება ოპოზიციაც, რასაკვირველია, ჩვენ მათთანაც თანამშრომლობისთვის მზად ვართ. სურვილის შემთხვევაში გასაგები, რომ თქვენ ხართ და მზადყოფნას გამოთქვამთ თბილისის ოპოზიციასთან, საკრებულოს ოპოზიციასთან თანამშრომლობის. ძალიან დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე გვერდთვებოდა, თქვენ უყურებდით აქტუალურ თემას, ჩვენი სტუმრები დავასრულეთ. ბატონო გოკა, დაახლოებით 3 წუთის წინ ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილი დრო და განვაგრძოთ. პირდებით რომ შემდეგ უკვე გავაკეთოთ კიდევ ერთხელ და არაერთხელ გადაცემა ამ თემებზე. სტუმრები იყვნენ თბილისის საკრებულოს წევრები, უმრავლესობიდან ვატო შაქარიშვილი და ირაკლი ზარქუა და უმცირესობის წარმომადგენლები, ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისთვის წევრი გოკა გაბაშვილი და ნაციონალური მოძრაობიდან ირაკლი ნადირაძე, ასევე ჟურნალისტი ანა ბროლაძე, პირველი არხის ანალიტიკოსი და ეკონომისტი ლევან კალანდაძე. გადაცემის დასასრულს კი მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, პირველად ქართულ მედია სივრცეში, პირველი არხის ვებგვერდზე, რომლის მისამართიც არის 1TVG, თქვენ შეგიძლიათ ყველა სიახლეს 7 ენაზე გაეცნოთ. ნახეთ და დარწმუნდებით, რომ ეს არის ინფორმაციის ნამდვილად შეუცვლელი წყარო. რაც შეეხება აქტუალურ თემას, ხვალ პირდაპირ ეთერში 21 საათსა და 30 წუთზე დაბრუნდება დროებით.